Mitsubishi Pajero emzadeba gasasvlelat. Ekhla chven ak gva Cooper-i saburavebi, es aris talakhis saburavebi, es aris samtris, magram amindi gvak iseti ar talakhi ar tovlia. Amitom avirchet ubralo chveulebri ugzoobis saburavebi, romelsats ekhla davaqenebt da gavalt ukve garit. Mitsubishi Pajero იაპონური კონცერნის ერთ-ერთი ყველაზე ამბიციური წარმომადგენელია. Მისი პირველი თაობის დებიუტი 1981 წელს ტოკიოს ავტოსალონში შედგა და სულ რაღაც ერთი წლის შემდეგ ის გამოჩნდა მსოფლიო ავტოსპორტშიც. Ავტოსპორტში სულ რაღაც 3 წლის შემდეგ Mitsubishi-ს გუნდმა მოახერხა და პარიზ დაკარში გამარჯვებაც მოიპოვა. Pajero ერთ-ერთი ყველაზე ტიტულოვანი ავტომობილია დაკარში და ის 12 გზის ჩემპიონია. Let us more get out on the Lero Melistuan, Matemotor System. Samo Juanet, Nella Mindeba, Shevadaro is out on Bilebi, 8 minutes. I salon it, 20 hours with Simagram, San Moments on a Mitsubishi Pajero. On Pirate, Avis Sajeda, I cre, Anu looks classy, I got natural Urihe. What kind of setup so we have one rally on automobiles? The great eight hobaro cargat is runes and troll is twist, Xaur is twist. Comfort the ideal or that kind of electro sours levy. Samin Telly, Hutimiatedi Litri. Eight hobar automobiles from Zalabs. Zala. Romelits თქვენ არსად არ დაგტოვებთ. Ძალა რომელიც თქვენ გეყოფათ, როდესაც სავსე ავტომობილი მგზავრებით. თავდაპირველად Pajero გამოდიოდა მხოლოდ ბენზინის ძრავით, ხოლო მოდიფიკაციის შემდეგ გამოვიდა დიზელის ძრავით. Ვიარე დაახლოებით 100 კმ/სთ სიჩქარით და ავტომობილის ხოლაჩვენს კარგად დგას. Ამ მიუხედავად იმისა, რომ ცოტათი უფრო გრძელია ეს ავტომობილი, მართლა ძალიან კარგად დგას ტრასაზე. Სიჩქარის კოლოფი, რომელიც არის ავტომატური და შეგვიძლია ვამუშაოთ მექანიკურ რეჟიმშიც, რომელსაც დიპრონიკებია გადავრთავთ და შემდეგ მინუსი, ანუ სიჩქარის დაკლება. ახლა ჩვენ დავაკელით მეორე სიჩქარით მივდივართ, შეგვიძლია ესე მოუმატოთ მესამე, მეოთხე. Მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ეს არ გჭირდება, გადმოვხვდეთ ისევ დრაივში და დრაივ რეჟიმით გვიწევ სიარული. Და აი, უგზოობისთვის ჩვენ თუ მივადექით ტალახს, თოვლს, აი მაშინ უკვე ერთვება არჯვენა ღილაკი. Ანუ ესეც ავტომატურია, ავტომატურ რეჟიმში ვრთავთ, თუ აყენებთ ნეიტრალურზე და შემდეგ გადავხვდით არის 4. 4-ზე ჩართვა, ანუ ავტომობილი ხდება 4-ვე წამყვანი თვლით და შემდეგ 4H და 4L, ეგრეთ წოდებული პანიჟენია რუსულ სიტყვას ვიხმარ ჟარგონს, რომელთაც თქვენ შეგიძლია დაღმართზე ჩასვლა ყოველგვარი აქსელერატორზე ფეხის მიდგმის გარეშე. Ჩვენ გადაუხვიეთ ტრასიდან და გადავწყვიტეთ უგზოობაშიც გამოგვეცადა Pajero-ს დაკიდების სისტემა, ამორტიზაცია, ბლოკირება და ასე შემდეგ. ავტომობილმა მოლოდინი გაამართლა და მან ძალიან კარგად გაართვა თავი როგორც ტრასაზე მოძრაობას, ასევე უგზოობასაც. ამინდი კარგი გვაქვს. ჩვენი ერი მზიანი ამინდი. Мы წეგანაც აღნიშნე საბურავები ახლა გვიყენია light off-road საბურავები. Ახლა მინდა ცოტათი გადავუხვიოთ უგზოობაში. ერთ ერთხელ ხაზს გაუსმა უკანა ხედვის კამერას. Фотошორის ზევით უფრო კარგად ჩანს ვიდრე ქვემოთ.
საჭე, რომელიც მართლაც ავიც იდეალურია. მისი დიამეტრი და ზომა ძალიან მომწონს და ეს უამრავი ღილაკები, რომელიც საჭეზე არის განთავსებული. ანუ მაჩვენებელთა დაფაზე, რასაც გაჩვენებთ, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ღილაკებით მოძებნოთ. იგივე მენიუში შესვლა, კილომეტრაჟი, საწვავის მონაცემები თუ რამდენს გაგატარებთ ზუსტად და გარბენის ერთი შეცვლა. ახლა მოვდივარ მე ავტობანზე და ვერანაირ დაღლა ვერ ვიგრძენი. პირიქით მე შემიძლია უსასრულოდ ვიარო ამ ავტომობილით. შორმანძილზე შემიძლია ვიარო ამ ავტომობილით და ასე მგონია, რომ არასოდეს არ დავიღლები. აი, ძალიან მომწონს ეს ავტომობილი და ავიცი, მე რო ვიყო ბატონი გელა ბარკალაია, მე ამ მანქანას ნამდვილად ვაჩუქებდი გადაცემის წამყვანს. ხო არ ვითხოვ პრადოს, ხო არ ვითხოვ ნისან პატრულს, უბრალოდ მიცუბიში პაჯერო, რომელიც ვიცი რატომღაც ძალიან მომწონს. ახლა რაც შეეხება მოცულობას, როგორც ხედავთ, არც ისე პატარაა. პირველ რიგში უნდა მოხსნათ ეს სახურავი. შემდეგ უნდა ამოვწიოთ ფეხი და გადავწიოთ. შემდეგ გადმოწევთ საზურგეს. აი ასე, ესეც მესამე რიგი. გვერდზე აქვს დიდი ბასავიკი. რაც შეეხება ჩვენს ავტომობილს, ის მეოთხე თაობას მიეკუთვნება. ბევრი სპეციალისტის აზრით, ეს არის კარგად რესტაილინგებული მესამე თაობის, ვინაიდან ძალიან ბევრი დეტალი დგავს მის წინამორბედს. მაგრამ ის მაინც გამოდის როგორც მეოთხე თაობა და მისი ტექნიკური მონაცემები კი ესე გამოიყურება. ავტომობილის მაქსიმალური სიჩქარე 190 კილომეტრია საათში. მას აქვს 202 ცხენის ძალა. 0-დან 100 კილომეტრამდე ავითარებს 10.7 წამში. ცილინდრების რაოდენობა გახლავთ 4. საწვავის ავზის მოცულობა 90 ლიტრი. საწვავის მოხმარება: ქალაქში 15.2 ლიტრი, ქალაქგარეთ 10.8 ლიტრი. ორა შეიძლება ახლა ხედვას, როგორც ხედავთ, აქვს საკმაოდ დიდი სარგეები. ეს ჯიპისთვის დამახასიათებელია. უკანა სარკე, თუ თქვენ უკანა შუშა არ გაქვთ დაბურული, უკანა სარკე საკმაოდ ნორმალურია, ნორმალურად ჩანს ყველაფერი. ახლა შეიძლება ერთ-ორი სიტყვა ვთქვათ მის კონკურენტებზეც. Nissan Pathfinder და Toyota Prado. სხვათა შორის მე ამ შემთხვევაში გარეგნულად შეიძლება Toyota და Nissan-ი მერჩივნოს. მაგრამ აი შიდა კომფორტით, ინტერიერით ნამდვილად Mitsubishi Pajero ტოლს არ უდებს არცერთ ავტომობილს.